დაბახმელში სპორტული კომპლექსის მშენებლობა დასრულდა. კომპლექსის ტერიტორიაზე საერთაშორისო სტანდარტების საფეხბურთო და საკალათბურთო მოედანი აშენდა. ტერიტორიაზე განთავსდა 500 მაყურებელზე გათვლილი ტრიბუნა და მოეწყო შესაბამისი ინფრასტრუქტურა. სპორტული კომპლექსის მშენებლობა 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. ახალი სპორტული კომპლექსი დღეს თბილისის მერმა დაათვალიერა. მოეწყო თანამედროვე სტანდარტების საფეხბურთო მოედანი, ასევე მოსასვენებელი სასტუმრო ოთახები, პროექტის ფარგლებში გაკეთდა ღამის განათებები. თვითონ საფარს რაც შეეხება ხელოვნური ძალიან მაღალი ხარისხის საფარი არის გაკეთებული. საკალათბურთო მოედანი გაკეთდა პროექტის ფარგლებში, პადელის მოედნებზე მიმდინარეობს სამუშაოები და ძალიან მალე იქნება დამთავრებული. ზუსტად 2.5 წელი მიმდინარეობდა მშენებლობა და დაახლოებით აქ პირობები თვითონ ტერიტორია როგორც მოგეხსენებათ მაღალზე არის, ესე ვთქვათ, კილომეტრი და 100 მეტრი არის ზღვის დონიდან და სამუშაოების ნაწილში ცოტა ხელი შეფერხდა, იმიტომ რომ აქ ზამთარში ძალიან ცივა, ესე ვთქვათ და მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ეს დრო გამოგვეყენებინა და ისე გაგვეკეთებინა, როგორც ევროპულ სტანდარტებს შეეფერება აღნიშნული მოედანი.